გიორგის აქვს ოთხი კლინიკური სიკვდილი გადატანილი ზედიზედ. ერთხელ რო დაემართება ეპილეფსია, დღეში 9 ჯერ ვარდება გულყრაში. აიუ აიუ. ამი, ეხლა თქვი. ამი. არის პამპერსზე, მწოლი არის პამპერსზე დამოკიდებული, ვინაიდან უკვე 12 წლისაა. მარტო ბავშვს აქვს პენსია და დახმარებაა სოციალური ეგ. მეტი არაფერი, ჩვენ შემოსავალი არ გვაქვს. ბევრჯერ მშივრები. წყურვალებიც. ბევრჯერ ესეც მშიერი. ძირითადად სოციალური სასადილოთი ვსარგებლობთ. ამას უნდა სჭირდება ცენტრი, განვითარების ცენტრში სიარული, ლოგოპედი სჭირდება, მასაჟისტი სჭირდება. დიაბეტი დამემართა. პირველად გიორგი რომ ცუდად გახდა შიშზე. კეთილო ხალხო, გეხვეწებით. ამი. ყველა მით უმეტეს ვინც მშობლები ხართ, დაგვეხმარეთ გიორგის სიცოცხლის გადარჩენაში. მე ასე ვიტყვი, იმიტომ რომ ამი. ჩვენ ნებისმიერ დროს ფაქტიურად განწირულები ვართ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.